მოგესალმებით ყველას, ეს არის არქი გიო გეიმინგ ჯეო და დღეს ჩვენ ვიკრიბეთ Minecraft Bedwars-ში მეგობარ ნიკასთან ერთად. მიესალმე ხალხს. მოგესალმებით. აი მამაპაპური მოსალმება იყო რა. და დავიწყოთ. ისე მე უფრო მიხარია მეგობრებთან ერთად რომ ვიღებ რა. იმიტომ რომ ამას მინდა ახლა დადგი, სხვებთან ერთად იქა და იქ. ვა ნიკუშ როგორ ხარ? შენ ლამბერო, შენ ლამბერო შენ. გადი. მოიცა ამის სახელი დაგანახოთ, შრიფტს ხელი ავუშვი. შრიფტს ხელი ავუშვი. შრიფტს ხელი ავუშვი. ეხა განახებთ ინვენტარში რა აჭარია. აი, ეხა წაიკითხებ ლურჯების გულში. აი, ეხა განახებთ. დ დავი დაწერია. აი დ ა ვ 3 ი და მერე დ. წაიკითხეთ? ეს მაგას აწერია 1 2 3 გიო გიო. შემოდით კაცო. ბიჭო მერე რა, მერე რა, ვერ შემოვლენ, იმიტომ რომ ჩემი პაროლი ჭირდება თუ შემოსვლა უნდათ, იმიტომ რომ ყველა სერვერზე ვარ დარეგისტრირებული. აი პიქსელზე შევლენ. ვერ შევლენ. თუ ჩემი პაროლი არ იციან რა მაქვს პაროლი ისე ვერ შევლენ. რა პაროლი შენი არის 1 2 3 გიო გიო. არ არის ეგ პაროლი. საიდანაც ვიყიდე, იმ საიტიდან რომ ვიყიდე, ხო, ლოგინი გავაკეთე და ლოგინი რო გავაკეთე, პაროლი რო გავაკეთე. აი ეგ იყო რა ჯერ და მაქვია. მაგის პაროლი უნდა დაჭირ, მაგის პაროლი ჭირდებათ. და მაგას ვერასოდეს ვერ გაიგებენ. დავით, მოდი, ჩემი ხმალი უნდა დაგიგდო, მოდი. გინდა? მოდი, გამომიყევი ხმალი უნდა დაგიგდო. მოდი. ლამე რო აი აი ჩაგაგდო? აუ. ო, double kill! Double kill გავაკეთე! Double kill. მე გადმოვედი შენ ლამერო. Double kill-ი გავაკეთე შენ ლამერო. კარგად. აღარ მდროვდი. აუ ამ ლამერს რა გაუჩალიჩე დაილაგე? მაინც ლამერია. იცის რა, იცი რა ლამერებმა. იო იო იო. არა ხკა ბიჭო. აუ ჩემი კაცი იმენა შიკირიკები ჭირს რა, იმენა შიკირიკები ჭირს. ბიჭო მე მგონი ერთადერთი გუნდი ვართ, რომელიც ერთში ჯერ არ გადასულა. ხო, არა გადავედით უკვე. რა? ჩავიცი. აუ ლამერო რა გაიგე? ჰა? ვერა. ლამერო გავშვი. ეხლა? ვერა. აუ ბიჭო ცენზურის დაცვა მინდა თორე ეხა გეტყოდი რაღაცა. აი ვიდეო რო დამთავრდება მერე გეტყვი. გეტყვი. აბა გაატყალე რა მართლა გული. ეს არის მსოფლიოში ყველაზე მაგარი ლამერი იცოდეს. და ყველაზე ნუბი მაინკრაფტში. აი, აი. ტიპი მინეკრაფტის აზრი არ არის რა. ნა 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 მაცანი მაქვს ბიჭო, ხელი შეჯიბუ ისე ჯიბდებება. შვა მაგდო. მე მოვკალი, შენ ვინ ჩაგაგდო. შენ გამო სური ვიძიე. შენ კიდე ესე უდიერად მეყურები? აუ, მწვანეებზე წავედი, მწვანეებზე მივდივარ. Fuck you! მწვანემ ჩემაგდო. წავედი მე უნდა გავტეხო ლოგინი. ვი რა ფერების? ჩუმა ჩუმა და ვინა? ათო გიო? ხო. მე შენ უკან მოვდივარ, შენ ლამერო. მე თუ ლამერი ვარ შენი. აუ რა დამასვე. რა თამაშ? ვინ არის? ვინ შემოვიდა ე? ერა. სკაიპში დაგვემატა ვინმე? არა. გავიდა. მივიღებ და გავიდე. აი, მე ვინც იყო? იყო ანრი ვაჩე რაღაცა. და გავიდა. არა უშავს. შვილდი დამაშლა. არა უნდა მოვიგოთ, მიდი, მიდი. მე ნახე რა ღირსებულებს მივდივარ. მე ბლოკები უნდა გავუტეხო. წვანეებზე გადავედით, ე. წვანეებზე არა, ჟოლტი, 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 ჟოლტი. ჟოლტის განგრეულია გირი და უნდა მოკლათ. ამეტავდი. ჟოლტი? მწვანე მოდის ჩვენთან. წვერებზე ვკიდია. გაიგე? ჩვენ ბაზაში ჟოლტი მოდის საწოლზე. მეორე სართულზეა ხო საწოლი, მალე დაიცავეს. აი აქედან მოვა ეხა. დაერო კიდე თუ არ მოვიდეს იმენა. მოვიდა, მოვიდა. კურტყით მოვკალი, ჩემი კაი. მოვკალი. ფანჯრიდან შემოვიდოდა რა. უეჭველი ფანჯრიდან შემოვიდა, შენ მომბრძავარ. საუკეთესო ხმალი მოქვს ბიჭო. წავედი, მე უნდა გავუტეხო რაღაცა. ბიჭო, მე საუკეთესო ხმალი რომ მაქვს, მოწვი? ჰა? საუკეთესო ხმალი დაგიცავ, წამომტევი, საუკეთესო ხმალი მაქვს. ჩავარდა? უკნიდან მესვრიან. მომკლეს. ვიცი. მე ცოტა რესურსი გამჭირდება და უკვე რა ქვია, ყვითლებს დედას და ბებიებს დავუქმნავ. წავედი, მე ლოგინი უნდა გავუტეხო. აი მე ბიჭო მე დაგიცავ. ისევ მწვანე მოდის ჩვენ ბაზაში. მოიცა. და ისევ მაღლა. მოდის, კიდევ მოდის ის ტიპი. მოვდივარ ნახულობ. მაღლა, მალე მაღლა ადი. მივდივარ. ლამეს ამანდა უკვე. მანდა. ბიჭო, აბა თამაში ჩაკეცე, ვინმე არის ბიჭო? სკაიფში. ჰა? ბიჭო, გამატარე, მშვილდი მაქვს რა. What? ჩვენ გაგვიტეხეს სხვათა. აუ, მივკვდი ელდერ თვალი ქონდა, დავინახე. არა, ქორწილის თვალია. მე ბაზაზე მივდივარ. ყველაზე ბოლოს გადაიხდა. პაქო. და მოდით ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით, დაემშვიდობე. ნიკა. ნიკა. ხო. დაემშვიდობე. ჩემო ძვირფასებო, ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე, ნიკა. ხო. დაემშვიდობე. დაემშვიდობე ბიჭო. რაღაცა. და ვიდეო რამე ჩვენ რო ვთამაშობთ. ეხა უნდა დავდო და დაემშვიდობე ხალხს. დაემშვიდობე ბიჭო. რა? დაემშვიდობე, მომრჩევი მალე. ნახვამდის.